მოგი საუბრობთ ჩემთვის დიდი პატივია ასე საინტერესო თემაზე წავიდგე თქვენს წინაშე. ჩემი საუბრის თემა დღეს მოსამართლე ჰერაკლე და ქართული მართლმსაჯულება, ანუ მოსამართლე ჰერაკლეს თეორია რამდენად არის პრაქტიკაში გამოყენებადი. Კერძოდ ქართულ მართლმსაჯულებაში, რა თქმა უნდა, თორემ განვითარებული სახელმწიფოების სასამართლო პრაქტიკაში ცხადია, რომ ისედაც კარგა ხანია აპრობირებულია და დიდი ხანია პრაქტიკაშიც გამოიყენებენ. დღევანდელი ჩვენი საუბარი წარიმართება შემდეგი რეჟიმით. მე მცირედ გესაუბრებით დვორკინსა და თვითონ მოსამართლე ჰერაკლეს თაობაზე, შემდეგ უკვე როგორ შეიძლება მათი გამოყენება პრაქტიკაში და რამდენიმე საინტერესო საქმე სასამართლო პრაქტიკიდან, საქართველოს სასამართლო პრაქტიკიდან, ვინაიდან ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არც თუ ისე უინტერესო პრაქტიკა გვაქვს ნამდვილად. შეიძლება ყველა გადაწყვეტილება თანაბარ მნიშვნელოვანი არ არის ნამდვილად ერთგვაროვანი პრაქტიკისთვის, სამართლის განვითარებისთვის, თუმცა ნამდვილად შეგვიძლია იმის თქვა, რომ მათი ნაწილი არის ისეთი დონის, როგორიც თუნდაც ძალიან ბევრი განვითარებული სახელმწიფოს სასამართლო გადაწყვეტილება და არც თუ ისე ნაკლებ მნიშვნელოვანი, რაც მთავარია. უპირველეს ყოვლისა, რონალდ დვორკინი და მისი მოსამართლე ჰერაკლე. დვორკინი არის ლეგენდარული ამერიკელი იურისტი, რომელიც რამდენიმე წლის წინ გარდაიცვალა და იგი განსხვავდება ძალიან ბევრი სხვა იურისტისგან და სამართლის ფილოსოფოსისგან იმით, რომ აბსოლუტურად განსხვავებული ხედვა და აბსოლუტურად განსხვავებული წარმოდგენები აქვს მათ შორის სამართალთან დაკავშირებით. იგი არც კლასიკურ პოზიტივიზმს ყვება და არც ბუნებით სამართალს, არც ცდილობს რაღაც გადაჭრით და ამტკიცოს რამე და რომელიმე ერთი თეორიის ფარგლებში ჩაიკეტოს. იგი გაცრებით ფართო და გახსნილია ამ ურთიერთობებისთვის. უბრალოდ, რა თქმა უნდა, მისი ამოსავალი იდეა და წერტილი არის თვითონ სამართალი. სამართალი, რომელიც, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში დაწერილია. უბრალოდ დვორკინის აზრით, სამართალს აქვს პასუხი ყველა კითხვაზე. უბრალოდ ადამიანები ვერ ხედავთ ხშირად ამ პასუხს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს პასუხები არ არსებობს. და თუკი რაიმეს ვერ ხედავ ცხადად და ხილულად და არა პირდაპირ ჩაწერილი ექსპლიციტურად კანონმდებლობაში, ნორმებში, ეს სულაც არ ნიშნავს, რომ იგი არ არსებობს. ხო, ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება რაღაცას ვერ ხედავდეთ, მაგრამ ეს იმის თქმის საშუალებას არ გვაძლევს, რომ რაღაც არ არსებობს. მაგალითად, სახელმწიფო, რომელიც ფიქციაა, რეალურად სახელმწიფო ხორციელი სახით, რა თქმა უნდა, არ არსებობს, მაგრამ სიამოვნებაში ყველა ვიცით, რომ ის ჩვენს გარშემოა და ჩვენ ვართ ამ სახელმწიფოში. დვორკინი ამბობს, რომ ის, რაც არ წერია, შეიძლება თვალნათლი ვარჩანს, არის სწორედ სამართლის პრინციპები და ეს სამართლის პრინციპები განაპირობებს ძალიან ბევრ ამას სამართალში. კერძოდ, მისი ერთ-ერთი არგუმენტია პრინციპების არგუმენტის სახელით ცნობილი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ სამართლის პრინციპს აქვს მოჭავი ძალა, მაშინაც კი, როდესაც იგი ნორმა პრინციპის სახით არ არის ჩამოყალიბებული სამართალში, კონკრეტულად არ წერია, მაგრამ შინაარსობრივად გამოიყვანება კონკრეტული ნორმიდან ან ნორმათა სისტემიდან. და ლოგიკურად ამ ყველაფერს კი ჭირდება ძალიან დიდი შრომა და ძალიან დიდი ენერგია, ასევე ძალიან დიდი გამბედაობა, რათა ეს გააკეთო, იმიტომ რომ ყველა იურისტს, მათ შორის ყველა მოსამართლეს, არ შეუძლია, რა თქმა უნდა, აიღოს თავზე ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და დაწერილი სამართლის პრიმატის შემთხვევაში სამართლის ნორმებს, ასე ვთქვათ, გვერდი აუაროს გარკვეულ თვალსაზრისით და იმ პრინციპებს დაეყრდნოს, რომელიც ამ ნორმებს შორის იკითხება. ამ ასეთ მოსამართლეს კი გამბედაობის და ცოდნის შესაბამისად პატივცემული დვორკინი უწოდებს მოსამართლე ჰერაკლეს. იმიტომ რომ მართლა ჰერაკლეს შემართება და ძალა გჭირდება იმისათვის, რომ ხშირად, ასე ვთქვათ, დაწერილი სამართლის მარწუხებისგან გათავისუფლდე და დაამტკიცო, რომ რაღაც სხვაც არსებობს. ეს არ არის უბრალოდ ის, რომ სახელმწიფომ თქვა, კანონი კანონია და მოდი ყველანი დავემორჩილოთ ყოველგვარი კითხვის თუ რაღაცა ეჭვის შეტანის გარეშე. შესაბამისად, მოსამართლე ჰერაკლეს თეორია საკმაოდ
დიდ გამბედაობას მოითხოვს, დიდ პასუხისმგებლობას იმავდროულად და რაც თავარი ძალიან დიდ ცოდნას. იმიტომ რომ გამბედავი შეიძლება იყოს უცოდინარიც, მაგრამ როდესაც გამბედაობა ცოდნაც ახლავს თან, უკვე მართლა ლეგენდარული გადაწყვეტილებები მიიღება. საქართველოს სასამართლო პრაქტიკა მეტნაკლებად შებოჭილია, რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენ მაინც პოზიტიური სამართლის ქვეყანა ვართ, თუმცა პოზიტიური სამართალი სულაც არ გამორიცხავს აზროვნებას და არ გამორიცხავს მათ შორის მოაზროვნე იურისტების მიერ შემთხვევათა კვალიფიკაციას. პირიქით, ეს ძალიან წახალისებულია, უბრალოდ პოზიტივიზმი და დაწერილი სამართალი არ უნდა აგვერიოს მაგალითად დოგმატიზმში და რაღაცა დებულებების, ასე ვთქვათ, ბრმად მორჩილებასა და შესრულებაში, იმიტომ რომ ეს რადიკალურად სხვადასხვა რამეა. ჩვენ საბოლოო ჯამში მიზანი, რაც იურიდიულ განათლებას უნდა ჰქონდეს, ეს არ არის მხოლოდ ეგრეთ წოდებული მოხელე იურისტების გაზრდა, რომელთაც ხელობა აქვთ სამართალმცოდნეობა და შეუძლიათ კონკრეტული შემთხვევებისთვის სწორი და მართებული კვალიფიკაციის მიცემა. ჩვენ გაცილებით მეტი გვევალება, იმიტომ რომ უპირველეს ყოვლისა უნდა ვიყოთ მოაზროვნე იურისტები, ადამიანები, რომლებიც ვაზროვნებთ და იმავდროულად შეგვიძლია ქმედებათა სწორი და მართებული კვალიფიკაცია. ეს არ გამორიცხავს ერთმანეთს, პირიქით, ეს აუცილებელია ამ შემთხვევაში და უფრო მეტიც ამისკენა მიმართული მთელი თანამედროვე სამართალი. ლოგიკურად ამ ყველაფრის პრაქტიკაში გატარებაც უნდა შეიძლებოდეს, იმიტომ რომ სამართლისთვის ერთი უმთავრესი ღირებულება არსებობს: რაც წერია თეორიაში, რაც წერია ვიღაცის ნაშრომში სამართლის თაობაზე, თუ იგი პრაქტიკაში არ იქნება გამოყენებული, მას ყველა ივიწყებს. იმიტომ რომ სამართალში არსებობს თეორია და პრაქტიკა, რომელიც ერთი და იგივე უნდა იყოს. რაც უფრო განვითარებულია სახელმწიფო, მით უფრო მსგავსია თეორია და პრაქტიკა ერთმანეთის, ეთანადება ერთმანეთს. რაც უფრო განვითარებელია სახელმწიფო, ნაკლებად დემოკრატიული, მით უფრო განსხვავდება რა წერია კანონში და რაც აღესრულება პრაქტიკაში. ასეთი იყო მაგალითად საბჭოთა კავშირი. სწორედ ამიტომ სასამართლო პრაქტიკას გაცილებით მეტი ფუნქცია აკისრია, ვიდრე ეს ერთ შეხედვით ჩანს. მათ შორის ქართულმა სასამართლოებმაც დაიწყეს ამ, ასე ვთქვათ, მოსამართლე ჰერაკლეს პრინციპის გამოყენება. კერძოდ, ძალიან ხშირ შემთხვევაში უკვე მოსამართლეები აცნობიერებენ რა თავიანთ ძალიან დიდ პასუხისმგებლობას, ძალიან საინტერესო და დასაბუთებულ გადაწყვეტილებებსაც იღებენ. მათ შორის მიმართავენ ეგრეთ წოდებულ კონტრალეგემ ინტერპრეტაციას, ანუ კანონსაწინააღმდეგო ინტერპრეტაციას, თუმცა კანონსაწინააღმდეგო არ ნიშნავს არასამართლებრივს და არალეგალურს, ხო? კანონსაწინააღმდეგო გულისხმობს კანონის ფორმალური ტექსტის საწინააღმდეგო განსხვავებულ მნიშვნელობას, რომელსაც მოსამართლე ანიჭებს რეალურად სამართლის ნორმას. სწორედ ამიტომაც საყოველთაო ცნობილია ეს ფაქტი, რომ რეალური ძალაუფლება ნორმასთან მიმართებით აქვს არა კანონმდებელს, რომელიც ნორმას ქმნის, არამედ აქვს მის შემფარდებელს, რომელიც ნორმის შინაარსს განსაზღვრავს და ამბობს, რომ ამ ნორმაში ჩვენ უნდა წავიკითხოთ ეს. შესაბამისად, მართალია კანონმდებლობა შეიძლება განსაზღვროს პოლიტიკა კონკრეტულ ნორმებთან მიმართებით, თუმცა ნორმების რეალურ შინაარსს მაინც პრაქტიკა და სასამართლო განსაზღვრავს, იმიტომ რომ სამართალი სწორედ სასამართლოში და რეალურ ცხოვრებაში არსებობს. შეიძლება მოვიყვანოთ რამდენიმე მაგალითი სასამართლო პრაქტიკიდან, როდესაც თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ მოსამართლე ჰერაკლე მოქმედებდა პრაქტიკაში და შინაარსის გათვალისწინებით პრინციპებიდან გამომდინარე მართებული, თუმცა ერთი შეხედვით კანონსაწინააღმდეგო გადაწყვეტილება იქნა მიღებული. ამ შემთხვევაში პირველი მაგალითი, რომელიც მინდა მოვიყვანო, ეს არის თბილისის საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციო საქმეთა კოლეგიის გადაწყვეტილება. მოსარჩელე ასაჩივრებდა რეესტრის გადაწყვეტილებას, რომელიც მიხედვითაც მას არ დართეს ნება შვილისათვის დაერქმია ორ სახელზე მეტი. საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით ორ სახელზე მეტის დარქმევა აკრძალულია, თუმცა რა შინაარსი აქვს ამას, ეს
ძალიან პრობლემურია, უფრო ალბათ ტექნიკურ საკითხებთან ახო დაკავშირებული, იმიტომ რომ პირადობის დამადასტურებელ მოწმობაში ან პასპორტში რამდენი ჩაიწერება, ეს ყველაფერი ელექტრონულად პროგრამის მიხედვით განისაზღვრება და ორზე მეტ შესაძლებლობას არ უშვებს კანონმდებლობა ამას. მაგრამ მოსარჩელი ამტკიცებდა, რომ მისი მეუღლის გემონებიდან გამოდიარე, ტრადიციებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ერთ-ერთ სხვა ასე ვთქვათ, ეროვნების იყო და მისი ეროვნული ტრადიცია მოითხოვდა იმას, რომ დაერქვიათ მათ შორის ბაბუის სახელები და შეერჩიათ სხვა სახელიც. დეტალების გამჟღავნების გარდა, რა თქმა უნდა, თავშევიკავებ, მაინც პერსონალურ მოღვაწეობებიდან გამომდინარე, თუმცა ეს გადაწყვეტილება ხელმისაწვდომია, რა თქმა უნდა, ინტერნეტში შესაბამისი პერსონალური მოღვაწეობების დაცვით. სასამართლო მიმჯნელი ამ შემთხვევაში და დასვა ასეთი კითხვა, რომ რა არის მიზანი, რომელიც სახელ და გვარის ქონას აქვს. იმიტომ რომ უფლება სახელზე არის ძირითადი უფლებების კატეგორიიდან და უფლება სახელზე მათ შორის აღიარებული ევროსასამართლოს მიერ და საკმაოდ საინტერესო პრაქტიკაც არსებობს. იმიტომ რომ ეს უპირველეს ყოვლისა არის პირისთვით იდენტიფიკაციის საშუალება, რომლითაც იგი საკუთარ თავის იდენტიფიკაციას ახდენს კონკრეტულ ღირებულებით წესრიგთან. შესაბამისად, უფლება სახელზე იმდენად მნიშვნელოვანია, რომ მასზე არ შეიძლება მხოლოდ ტექნიკური საკითხების ჭრილში ვიმუშაოთ. ამ შემთხვევაში, როდესაც საუბარია ორი სახელის არჩევაზე, ორი სახელის არჩევა მხოლოდ და მხოლოდ ტექნიკური საკითხი ვერ იქნება. თუ რატომ უნდა აუკრძალო ადამიანს, თუკი უნდა ჰქონდეს უფრო მეტი. მთავარი ხომ მაგალითად არის მისი ინდივიდუალური ნომერი, რომელიც არ შეიცვლება, ასევე გვარი, იდენტიფიკაციის საშუალება. ანუ რა არის კანონმდებლის მიზანი? და მოსამართლემ თქვა, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ ტექნიკური საკითხია. თუკი ადამიანის შეხედულებები, სინდისი და მრწამსი მოითხოვს იმას, რომ მას ერქვას უფრო მეტი სახელი, რატომ უნდა უკრძალოთ ადამიანს ეს? მიუხედავად იმისა, რომ კანონში წერია პირდაპირ, რომ ორი სახელი უნდა ჰქონდეს მაქსიმუმ ადამიანს, სასამართლომ დაავალდებულა რეესტრი, რომ შეეცვალა აღნიშნული წესი და დაერეგისტრებინა ხუთი სახელი, რომელსაც ითხოვდა მოსარჩელე. რა თქმა უნდა, ერთი შეხედვით ეს კანონის წინააღმდეგაა მიმართული პირდაპირ და კანონსაც წინააღმდეგ განმარტება, მაგრამ რა დაშავდა ამ გადაწყვეტილებით? არაფერი, პირიქით. ადამიანის უფლებების პრაქტიკული რეალიზაცია მოხვა. მოხვა ის, რომ ადამიანებს მიეცათ შესაძლებლობა თავიანთი მოთხოვნილება სახელთან მიმართებით ყოფილიყო დაკმაყოფილებული. ამით არ ზიანი მიადგა სახელმწიფოს, ზიანი არ მიადგა საზოგადოებას და ზიანი არ მიადგა, რაც თავია, სხვა ადამიანის უფლებებსა და კანონიერ ინტერესებს. მე რა რომ კანონსაწინააღმდეგო განმარტება დაადგინა სასამართლომ, ამით მან უფრო დიდი სამართლებრივი სიკეთე დაიცვა. და სწორედ იმ პრინციპიდან გამომდინარე, რომ თავი ადამიანის იდენტიფიცირება შეიძლებოდეს, რათა მისი უფლებების დაცვა და რეალიზაცია მოხდეს, ამ პრინციპიდან გამომდინარე იხემძღვანელა სასამართლომ დაადგინა აბსოლუტურად მართებული პრაქტიკა. და ეს პრაქტიკა ნამდვილად მოსაწონია, მით უმეტეს ისეთი შეზღუდული ინტერპრეტაციების პირობებში, როგორიც საქართველოში ხშირად არსებობს სამწუხაროდ. ამიტომაც მსგავსი გადაწყვეტილებები კიდევ და კიდევ უფრო უნდა გაიზარდოს, რა თქმა უნდა, თუმცა ამას გარკვეულწილად თავისი რისკიც აქვს. ეს რისკი არის იმაში, რომ ძალიან ბევრი კანონსაწინააღმდეგო, ეგრეთ წოდებული კონტრალეგემ ინტერპრეტაცია განაპირობებს ძალიან დიდ რისკს, რომ შეიძლება მოსამართლე უკვე პოზიტიურ სამართლის ჩარჩოებიდანაც გავიდეს და თუკი ერთ შემთხვევაში ეს უფლების დაცვისთვის გააკეთოს, შეიძლება გარკვეულწილად უფლება დაირღვევს მომავალ შემთხვევაში. ეს ამას ხშირად ვერ ავცდებით სამწუხაროდ, მაგრამ ამის გარკვეულწილად დაბალანსება შესაძლებელია და არსებობს ბევრი მიდგომა, როგორ შეიძლება ამ შემთხვევაში ძალაუფლების გამოძიების პრინციპით
სამოსამართლო თვით ბოჭვიდან გამომდინარე შეიძლება გარკვეულწილად მოსამართლის მსგავსი ასე ვთქვათ დიდი ძალაუფლება, როდესაც იგი პრაქტიკულად ცდილობს კანონმდებლობის ფუნქციას შეითავსოს. ამ შემთხვევაში მოსამართლეს არ შეუთავსებია კანონმდებლობის ფუნქცია. მან ერთადერთი რაც გააკეთა, სწორად გამიჯნა, მართებულად გამიჯნა რა იყო საზოგადოებრივი და საჯარო ინტერესი და რა იყო კერძო ინტერესი და მათი ბალანსის საფუძველზე შეძლო მართებული გადაწყვეტილების მიღება. ერთი საინტერესო საქმე არის სისხლის სამართლის პრაქტიკიდანაც, მიუხედავად იმისა, რომ სისხლის სამართალი ყველაზე მაინც რეპრესიული დარგია და ძალზე შეზღუდულად ხდება, რა თქმა უნდა, ინტერპრეტაციის მეთოდების გამოყენება გასაგები მიზეზების გამო, იმიტომ რომ ტელეოლოგიური და სხვაგვარი ინტერპრეტაცია შეიძლება ძალიან მნიშვნელოვნად მოყვეს ადამიანის უფლებების დარღვევა. საქმე ეხება მარიხუანას დეკრიმინალიზაციის პოლიტიკას, კერძოდ პირები, ბრალდებულები დაიჭირეს და დააკავეს მარიხუანას შენახვა მოხმარების ბრალდებით. უბრალოდ სანამ განიხილებოდა საქმე, იმ უხლის პირველი ნაწილი საკონსტიტუციო სასამართლომ პირველ ნაწილში მოყვანილი სასჯელი სახე თავისუფლების აღკვეთა ცნო არაკონსტიტუციურად. მაგრამ სუბიექტები ბრალდებულები არიან მეორე და მესამე ნაწილით მოხლების, უბრალოდ შეიქმნა სამართლებრივი ნონსენსი, ვინაიდან საკონსტიტუციო სასამართლომ გადაწყვეტილებით ციკარშვილი პარლამენტის წინააღმდეგ თქვა, რომ 70 გრამამდე გამომშალი მარიხუანა შენახვა მოხმარებისთვის სრულიად არათანაზომიერი და მიზანშეუწონელი სასჯელია თავისუფლების აღკვეთა და ამ დროს პირები ნასამართლები არიან გაცილებით ნაკლები მოცულობის მარიხუანას შენახვისთვის, იმიტომ რომ მესამე და მეორე ნაწილები ითვალისწინებდნენ მართალია უფრო მეტ პირველ ნაწილთან შედარებით, მაგრამ გაცილებით ნაკლებს 70 გრამთან მიმართებით. ამიტომ მიიღეთ სამართლებრივი ნონსენსი, რომ თავისუფლების აღკვეთა ისევა ჩარჩენილი მეორე და მესამე ნაწილში იმ დავის განხილვის პერიოდში და უზენაესმა სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს რაქნას. თუ კი მიუჯდის ადამიანს ერთს დაახლოებით 18.5 გრამი ჰქონდა და მეორეს დაახლოებით 22 გრამამდე, ამ დროს საკონსტიტუციო ნათქვამი აქვს, რომ 70 გრამამდე არ შეიძლება თავისუფლების აღკვეთა იყოს გამოყენებული, ოღონდ ნორმის პირველ ნაწილთან მიმართებით. როგორ უნდა მოიქცეს სასამართლო? სისხლის სამართალში მთელი ქართული სისხლის სამართლის სისტემა გერმანულის მსგავსად, კონტინენტურ ევროპულის მსგავსად აგებულია დანაშაულის ირგვლივ. ხო, თუ დანაშაულის შემადგენლობის სამივე ნიშანი არსებობს და პირს ბრალი შეერაცხა, სასჯელი ავტომატურად მოდის და სასჯელი მოდის იმის მიხედვით, თუ რა არის გათვალისწინებული ნორმაში. მაგრამ სისხლის სამართლის პალატამ გადაწყვიტა ცოტა სხვანაირად. კერძოდ, ვინაიდან პირებს მოხდილი ჰქონდათ უკვე რამდენიმე წელი, სანამ უზენაესამდე ავიდა, დაახლოებით 2 წელი უკვე გასული იყო და ისინი იხდიდნენ სასჯელს თავისუფლების აღკვეთას საპატიმრო დაწესებულებაში, უზენაეს სასამართლოს სისხლის სამართლის პალატამ გადაწყვიტა, რომ ეცნო ბრალეულად დამნაშავეთ, იმიტომ რომ დანაშაულის შემადგენლობა სამივე ნიშანი არსებობდა და დამტკიცებულიც იყო ბრალი, ოღონდ არ დაესაჯა და გეუქმებინა სასჯელი. ეს არის უნიკალური გადაწყვეტილება, რომელიც პრინციპში ეწინააღმდეგება სისხლის სამართლის იდეას, ქართული სისხლის სამართლის და გერმანული სისხლის სამართლის იდეას, იმიტომ რომ თუ არსებობს დანაშაული, მას უნდა მოყვეს სასჯელი, რომელიც გათვალისწინებულია სისხლის სამართლის კანონმდებლობით. უზენაესმა სასამართლომ ახაც კვლავ აწონა ინტერესები, ანუ ვი რჩება მოგებული იმით, რომ ეს ადამიანები კვლავაც ციხეში იყვნენ და იყვნენ რის გამო? იმის გამო, რაც გაცილებით უფრო დიდი მოცულობით უკვე აღარ ისჯება თავისუფლების აღკვეთით. კანონმდებლობის ხარვეზის გამო, კანონმდებლობის ასე ვთქვათ დაგვიანებული რეაქციის გამო ადამიანები არ უნდა დაისაჯონ. და სწორედ ადამიანების საუკეთესო ინტერესიდან გამომდინარე იხემძღვანელა რა პრინციპით უზენაესმა სასამართლომ ცნო პრალეულად განსასჯელები, მაგრამ არ დააკისრა პასუხისმგებლობა. საინტერესო მოვლენა ნამდვილად და თავისუფლად შეიძლება ამ კარგი პრეცედენტით და საქმით
მომავალში სერიოზული ანალიზის ჩატარებაც, მათ შორის და კვლევის ჩატარებაც. თუმცა სამართლებში კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ ძალიან სახიფათოა მსგავსი გადაწყვეტილების მიღება, განსხვავებული აზრიც არსებობს. უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის განსხვავებული აზრი ახლავს თან გადაწყვეტილებას, რომელიც არ ეთანხმება უმრავლესობის აზრს და ასევე ძალიან არგუმენტირებულია და სწორედ ეყრდნობა სისხლისსამართლის იდეას და სისხლისსამართლის პრინციპებს, რომელიც ფაქტობრივად სიმართლე უნდა ვთქვათ, რომ გადაწყვეტილება მოგულებელყო. მაგრამ უნდა შევაფასოთ კვლავაც, რა შედეგი დადგა. ასე ვთქვათ, დანაშაული შეერაცხა, პირს ბრალი შეერაცხა, მაგრამ პასუხისმგებლობა აღარ დაეკისა. თუმცა მანამდე ჰქონდა უკვე პასუხისმგებლობა დაგესებული. ამიტომ ეს თავისუფლად შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი მსჯელობის საკითხი და მათ შორის მომავალში არამხოლოდ სასამართლო გადაწყვეტილებების, არამედ პოლიტიკის, აღმასრულებელი პოლიტიკის განხილვის საფუძველიც და გადახედვის საფუძველი. არის ერთი საინტერესო საქმე კიდევ საქალაქო სასამართლოს პრაქტიკიდან, რომელიც ააპელაციო სასამართლომაც ძალაში დატოვა. ეს არის ეგრეთ წოდებული გაყინული კვერცხუჯრედის საქმე, რომელიც ძალიან ცნობილია იმით, რომ სამართლებრივად ძალიან რთულ შემთხვევასთან ჰქონდა საქმე. კერძოდ, საქმის შინაარსი გულისხმობს მას, ცოლი და ქმარი გადაწყვეტს, რომ იყოლიოს ბავშვი ხელოვნური განაყოფიერების გზით და წინასწარ გაიყინება ცოლისა და ქმრის გენეტიკური მასალა განაყოფიერებული კვერცხუჯრედის სახით, ემბრიონის სახით, ვინაიდან ასე გაცილებით დიდია შანსი იმისა, რომ ეს ნაყოფი განვითარდეს შემდგომ დედის სხეულში, ქალის ორგანიზმში მოთავსების შედეგად. გასულია რამდენიმე წელი, ქალმა დაკარგა შვილოსნობის უნარი, გაყინულია რამდენიმე განაყოფიერებული კვერცხუჯრედი, თუმცა ცოლი და ქმარი დაშორდნენ ერთმანეთს, განქორწინდნენ და სრულიად ლოგიკური მიზეზით ქმარს არ სურს, რომ განაყოფიერებული კვერცხუჯრედი, მისი გენეტიკური მასალით განაყოფიერებული კვერცხუჯრედი გამოიყენოს ქალმა, რომელიც მისი ცოლი აღარა. და ზუსტად სასამართლომ აქაც ძალიან საინტერესოდ იმჟღა. კერძოდ, ერთმანეთს დაუპირისპირა ამ შემთხვევაში უფლება მამობაზე და უფლება დედობაზე, რომელი უფრო მნიშვნელოვანია. ძალიან რთული და ასე ვთქვათ სენტიმენტალური თემაა, მაგრამ მან იმჟღა შემდეგ დაირად, რომ ვინაიდან ქალს დაკარგული აქვს შვილოსნობის უნარი და ეს არის უკანასკნელი შანსი, ამასთან მამაკაცი აცნობიერებდა რა იმ გარემოებას, რომ თანახმა იყო მისი გენეტიკური მასალის გამოყენებაზე და უკვე შვილი რომ ყოლოდათ ვერ წაიღებდა სიტყვას უკან, სასამართლო ფაქტობრივად არც ერთ ნორმას არ დაეყრდნო, გამოვიდა სამართლის პრინციპიდან ისევ. იმიტომ რომ სამართლის ძალიან მარტივი და იმავდროულად ძალიან რთული პრინციპი არსებობს. შენ ვერ ეტყვი ადამიანს უარს მართსაჯულებაზე იმის გამო, რომ არსებობს კონკრეტული მომწესრიგებელი ნორმა, რომელიც ამ საკითხს გადაწყვეტდა. ამიტომაც სასამართლომ იმჟღა და დართო ნება დედას გამოიყენებინა განაყოფიერებული კვერცხუჯრედი სუროგაციის მიზნით, რათა სხვა დედის ქალის ორგანიზმში მოეთავსებინათ. ამ გადაწყვეტილებაზე შეიძლება დაუსრულებლად მსჯელობა, ვინაიდან ძალიან საინტერესოა ეგრეთ წოდებული უფლება მამობაზე და უფლება დედობაზე, ამ ორი ურთიერთობის დაპირისპირება და უფლების დაპირისპირება. და ლოგიკურად ეს ასე მარტივი გადასაწყვეტიც არა, ხო? არასდროს არ არსებობს პრობლემა ცალმხრივი. ყოველთვის ძალიან ბევრი მხარე აქვს, იმიტომ რომ სამართალს შეხება აქვს სწორედ ადამიანურ ურთიერთობებთან. და ეს ადამიანური ურთიერთობები არასდროს არა ერთფეროვანი, ყოველთვის მრავალფეროვანია და განსაკუთრებული მახასიათებლებით გამოირჩევა. ერთი საქმე, რომელიც ისევ სუროგაციას უკავშირდება, თუმცა აქაც პრინციპი გამოიყენა სასამართლომ და ფაქტობრივად აიღო მოსამართლე ჰერაკლეს ფუნქცია საკუთარ თავზე, მდგომარეობს იმაში, რომ საქმე ეხება კვლავაც რეესტრს და რეგისტრაციას ცოლმა და ქმარმა,
დავინთი გენეტიკური მასალით შექმნილი ემბრიონები სხვა სუროგატ დედებში მოათავსეს, ორ სუროგატ დედაში და ივარაუდებოდა, რომ ისინი ერთხელ გაჩერდნენ ბავშვებს. მაგრამ ადამიანის ორგანიზმი ახლა ინდივიდუალურია, ფიზიოლოგიური პროცესები ყველგან განსხვავებულად მიმდინარეობს და მოხდა ისე, რომ ერთმა სუროგატმა დედამ სხვა დღეს იმშობიარა, დაეწყო ნაადრევად მშობიარობა, მეორე სუროგატმა დედამ სხვა დღეს იმშობიარა. პრობლემა რაში მდგომარეობს? მშობლებს უნდათ, რომ ეს ბავშვები ერთ დღეს დაარეგისტრირონ დაბადების დღეს. მაგრამ რეესტრი, რა თქმა უნდა, არ ეთანხმება, იმიტომ რომ სხვადასხვა დღეს გაჩნდნენ. დავა მივიდა სასამართლომდე და სასამართლომ ძალიან საინტერესოდ იმჯელა ამ თემასთან დაკავშირებით. კერძოდ, რაშია საქმე? გამოდის, რომ ბავშვები იდეური თვალსაზრისით ტყუპები არიან, იმიტომ რომ ისინი ერთი დედმამის შვილები არიან, რომლებიც ერთსა და იმავე დღეს მოათავსეს სხვადასხვა ქალის ორგანიზმში. დაიბადნენ ერთსა და იმავე წელს, უბრალოდ რამდენიმე დღიანი აცდენით. ლოგიკურად განვითარების მსგავსი ტიპი ექნებათ, შეიძლება გარეგნულადაც გავდნენ კიდევ ერთმანეთს, იმიტომ რომ გენეტიკური კავშირი აქვთ, დედა და მამა საერთო ყავთ. უბრალოდ პრობლემა იქნება იმაში, რომ ერთხელაც გაუჩნდებათ კითხვა, რატომა სხვა ტყუპი დაბადებული სხვა დღეს და სხვები რატომა დაბადებული სხვა დღეს. სასამართლომ თქვა, რომ ამ შემთხვევაში მართალია კანონში პირდაპირ წერია, რომ დაბადების დღე უნდა მიეთითოს ის დღე, როდესაც რეალურად გამოიყო ორგანიზმიდან დედის ორგანიზმის ბავშვი. მაგრამ რა არის ამ ჩანაწერის მიზანი? ამ ჩანაწერის მიზანი არის ის, რომ განსაზღვროს იურიდიული ფაქტები. კერძოდ, დაბადებას უკავშირდება და დაბადების თარიღს სრულწლოვანების წარმოშობა და სრულწლოვანების წარმოშობა მიმულია სწორედ დაბადების თარიღზე და 24 საათზე, ხო? როდესაც შემდეგი დღიდან წარმოიშობა უკვე. მიმულია ქმედუნარიანობა, მიმულია სამართლებრივი სტატუსი, მიმულია დაქორწინების უფლება. მთელი რიგი იურიდიული ფაქტები, როგორც კერძო სამართლიდან, ისე საკონსტიტუციო, ადმინისტრაციული და სისხლის სამართლიდან. დელექტუნარიანობა, ასე ვთქვათ, სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის ასაკის განსაზღვრა და ასე შემდეგ. ანუ მთავარი მიზანი ის კი არაა, რომ აუცილებლად იმ დღეს იყოს რეგისტრებული, როცა დაიბადა, არამედ განსაზღვროს ზუსტი თარიღი, რომლიდანაც აითვლება შემდგომ წლები და აითვლება ეტაპები. და კიდევ ერთი, რა არის ბავშვის საუკეთესო ინტერესი ამ შემთხვევაში? ბავშვის საუკეთესო ინტერესი არის ის, რომ ისინი არ იყვნენ სტიგმატიზებულები. ისინი არ იყვნენ გარეკულები საზოგადოებისგან. მათ არ უნდა იგრძნონ საზოგადოების განსხვავებულ წევრებად თავი. მათ უნდა შეეძლოთ საზოგადოებაში მშვიდობიანი თანაარსებობა, ისე რომ არ იყვნენ გამორჩეულები რაღაც ნიშნით და ეგრეთ წოდებული თითით საჩვენებელი არ გახდნენ ვიღაცის მიერ, რაც აუცილებლად ეტაპობრივად მოვა, იმიტომ რომ რაც უფრო განვითარდება ცნობიერება, მით უფრო მეტი კითხვა გაუჩნდებათ. სასამართლომ დაავალდებულა რეესტრი, მიუხედავად კანონის ჩანაწერისა, გამოიხენა რა კონტრა ლეგემ ინტერპრეტაცია და ამოვიდა რა ბავშვის საუკეთესო ინტერესების პრინციპიდან, ერთ დღეს დაერეგისტრებინა ყველა სუროგატი დედების მიერ გაჩენილი ტყუპები და ბავშვები. იმიტომ რომ მან განსაზღვრა, რომ ტყუპები ისინი არიან იდეური თვალსაზრისით, შინაარსობრივად, მიუხედავად იმისა, რომ ფორმალურად სხვადასხვა დღეს არიან დაბადებულები. კიდევ არსებობს რამდენიმე ათეული შემთხვევა საქართველოს სასამართლო პრაქტიკიდან, როდესაც მოსამართლემ ნამდვილად აიღო პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე და შეეცადა საუკეთესო ინტერესებიდან, სამართლებრივი აზროვნებიდან და სამართლის პრინციპების მიხედვით გადაეწყვიტა საქმე. ხშირ შემთხვევაში ეს გამოუვიდათ და ნამდვილად მოსაწონი და კარგია, იმიტომ რომ ეს ქმნის თანამედროვე მართლმსაჯულებას, ეს ქმნის
გაბედულ მარცხაჯულებას, რომლის ძალაც ნამდვილად შეცევთ ქართულ მოსამართლეებსაც, იმიტომ რომ რეალურად სამართალი ეროვნული სისტემაა მართალია, მაგრამ სამართლის პრინციპები, იდეები და ღირებულებები ნებისმიერ ცივილიზებულ და განვითარებულ სახელმწიფოში რა თქმა უნდა იყოს ერთმანეთის მსგავსი. Сорет амитом дооргинизеули хедва принципების და дооргинизеული хедва მოსამართლე ჰერაკლესთან მიმართებით ეს არ არის утопиური იდეა, ეს ძალიან პრაქტიკული და პრაქტიკაში განხორციელებადი იდეა, რომელიც თავისუფლად შეიძლება იქცეს ძალიან ბევრი სამართლიანი გადაწყვეტილების მიღების საშუალებად. ოღონდ ეს სამართლიანი გადაწყვეტილება იმავდროულად უნდა იყოს სამართლებრივი, ეფუძნებოდეს სამართლის ლოგიკას, პრინციპებსა და ღირებულებებს. Ამის შეკითხვა მარა გაქვთ. Мне гони საინტერესო გადაწყვეტილებები იყო სასამართლო პრაქტიკიდან. ჩვენ კიდევ ერთხელ ვადასტურებთ იმას, რომ არა ვართ ველური კავკასიის შვილები, როგორც გვიწოდებდნენ ერთი ტოტალიტარული რეჟიმის პირობებში, არამედ ვართ თანამედროვე ევროპული საზოგადოების ნაწილი. ძალიან ბევრი პოსტტოტალიტარული პრობლემით, რა თქმა უნდა, და პოსტსაბჭოთა სივრცისთვის დამახასიათებელი სირთულით, მაგრამ მენტალურად მაინც ჩვენ ვართ ევროპული და კონტინენტური ევროპული სამართლის ნაწილი. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ისეთი გადაწყვეტილებები, რომლებიც ჩვენს კოლეგებს ევროპაში, დასავლურ სამყაროში, მათაც ძალუც ეს მიიღონ. Და რაც თავარია, ჩვენი მიზანი უნდა იყოს ამ იდეური ჰორიზონტების შერწყმა და იმ სამართლებრივი პრინციპების ადეკვატური აღქმა და დანერგვა ქართულ სასამართლო პრაქტიკასა და სამართლის პრაქტიკაში ზოგადად, რაც საზოგადოებრივად არსებობს. იმიტომ რომ ეს ალბათ საუკეთესო გამოსავალია იმისათვის, რომ ქართული მართლმსაჯულება არამხოლოდ ფორმალურად იყოს დამოკმაყოფილებელი, არამედ შინაარსობრივადაც მაღალ სტანდარტებს აღწევდეს.